Sakmis cursi brundeba pirdapir etershi dghis mtavar biznes da ekonomikur siakhlebs me jurnalisti Elena Gogberashvili gagatsnat. Საერთაშორისო energeticul birjaze აღმასვლის ტენდენცია გრძელდება. Ერთ თვიან ჭრილში ბარელი ნავთობის ფასი საშუალოდ 9% გაზრდილი და ამჟამად ბრენტის ღირებულება $93 აღწევს. WTI-ის ფასი კი $89 ფარგლებშია. Რაც შეეხება რუსულ ნავთობს, ბარელი ურალცის ფასი $78 ფარგლებში მერყეობს, რაც ერთ თვეში 7% გაზრდილი მაჩვენებელია. Მიზეზი საწვავზე მდგრადი მოთხოვნა და ოპეკი პლუსის უმსხვილესი წევრებისგან მიწოდების შეზღუდვა. Chiar și când მოპოვება მოპოვება რუსეთმა და საუდის არაბეთმა. Საუდის არაბეთმა გლობალურ ბაზარს ნავთობის მიწოდება დაახლოებით მილიონი ბარელით შეუმცირა, რუსეთმა კი წარმოების მაჩვენებელი 900 მილიონი ბარელით დააკორექტირა. Წლის ბოლომდე მოსალოდნელია, რომ საუდის არაბეთი ნავთობის მიწოდებას კიდევ უფრო მეტად შეამცირებს, რაც ბაზარზე დეფიციტს შექმნის. საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტოს მონაცემებით საწვავზე მოთხოვნა სხვა ქვეყნებთან ერთად მკვეთრად გაიზარდა ჩინეთის მხრიდანაც სააგენტოს შეფასებით გლობალური საწვავის მოხმარება ივნისში პირველად იყო 103 მილიონი ბარელი დღეში. Საქართველოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთი 0.25% პუნქტით შეამცირა. Შედეგად რეფინანსირების განაკვეთი 10% შეადგენს. SEB-ის განმარტებით ინფლაციის კლებადი ტენდენცია ქვეყანაში მონეტარული პოლიტიკის შემცირების შესაძლებლობას იძლევა, თუმცა პოზიტიური ტენდენციების მიუხედავად ცენტრალური ბანკი განმარტავს, რომ ინფლაციური რისკების გათვალისწინებით მკაცრი მონეტარული პოლიტიკიდან გამოსვლა ფრთხილი ნაბიჯებით გაგრძელდება. Ფინანსთა სამინისტრო SEB-ის მონეტარულ პოლიტიკის კას ეთანხმება მინისტრის მოადგილე მიხელ დუნდუა საქმის კურსთან აცხადებს, რომ ინფლაციის დაბალი დონე SEB-ის და მთავრობის თანმიმდევრული პოლიტიკის შედეგია. Რეფინანსირების განაკვეთის შემცირება კი ეროვნული ბანკის მხრიდან სწორი გადაწყვეტილებაა. Დაბალი ინფლაცია არის მაღალი ეკონომიკური ზრდის ფონზე და ერთობლივი ეროვნული შემოსავლის კარგი მაჩვენებლების და მაღალი ზრდის ფონზე, რაც ბუნებრივია ნიშნავს, რომ ყოველივე მოსახლეობის კეთილდღეობაში უნდა აისახოს. Ჩვენ ვხედავთ მაღალ პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს საქართველოში და ინფლაციის მაჩვენებელი და მართვა თვითონ რეფინანსირების განაკვეთის ფულად საქართველოს პოლიტიკის ეროვნული ბანკის მხრიდან აბსოლუტურად სრული საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი. ამასთან დაკავშირებით არაერთი მხარდამჭერი განცხადება, რომ დოკუმენტი არსებობს, როგორც საბილეთო ფონდის, ისე მაგალითად სარეიტინგო ორგანიზაციების, ეროვნული ბანკიც, ფინანსთა სამინისტროც, ყველა სახელმწიფო სტრუქტურა მიყვება სწორად ეკონომიკური პოლიტიკის ძირეულ პრინციპებს, რაც დაყრდნობილია გლობალური საზოგადოება თვითონ. Თავრობისგან განსხვავებით ეროვნული ბანკის პოლიტიკას არიწონებს ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი, ოპოზიციონერი დეპუტატი რომან გოცირიძე. მისი თქმით, SEB-ის გადაწყვეტილება შეცდომაა და SEB-ს არ უნდა ეგონოს, რომ ინფლაციასთან დაკავშირებული რისკები ამოწურულია. მისი თქმით, მიგრანტებისა და ფულადი შემოდინებების ეფექტი დროებითია და SEB-ს კვლავ მოუწევს მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება. რომან გოცირიძე ცენტრალურ ბანკს მკაცრი მონეტარული პოლიტიკის შენარჩუნებისკენ მოუწოდებს. Როგორც წინათოს ისევე ახლაც რეფერენსების განაკვეთის შემცირება არის შეცდომა, ვინაიდან ნუგონი ეროვნულ ბანკს, რომ ვინაიდან ინფლაცია ახლა არის დაბალი, ეს რისკები არის მოხდენი, ინფლაცია არის დაბალი წინა პერიოდის ძალიან მაღალ ფასების დასთან შედარებით. Და ინფლაციური რისკები ქვეყანაში არის შენარჩუნებული და განსაკუთრებით გამომდინარე იქიდან, რომ რა თქმა უნდა ამას ეროვნული ბანკის პოლიტიკას უცხობს ხელს, რომ უზარმაზარი ოდენობით კვლავ ფედერალურ ეროვნული ბანკში უცხოვრო ავტას და ისიც შეიძლება ერთად მძიმე მდგომარეობაშია. ლარი გამყარდეს მნიშვნელოვნად თავისი ასე ვთქვათ ამდები გარკვეული პრობლემებით, თუ შეინარჩუნოს დღევანდელი კურსი რუსეთიდან შემოსული დიდძალი ფულის გამო და შეისყიდოს დოლარები. Da, წელსაც თითქმის 3 მილიარდამდე ლარი გაუშვა იმ მოქცევაში და ფულის მასა, ეგრეთ წოდებული M2, არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, რაც სამომავლოდ წარმოქმნის სერიოზულ პრობლემებს. ეროვნული ბანკი ფაქტობრივად ქმნის სარისკო ვითარებას, ყოველთვის არ შემოაროს ეგ ფული.
Ivlistan șederebit augustos și exportii șemțir datumța sa cartul sa garos sau ce robrunua mai între recordul nișnunzia. Orita s-a uitat de samț elis ianuar augustos și sa cartul și sa garos sau ce robrunua. Tot cum ati miliard dolar smiaht iar ați ținat elis și se bami smaciune bălze, te cum ati mtelir vami atât de procentit media. Acadan exportii 8 miliardi dolari, o zrdați liurat tot cum ati mtel sami atât de procent și atgâns. Ca izarda importiți liurat zrdați și cum ati mtelir vami atât de procentia. Sunt cu ecanam rvat și țhramteli țhramete de miliardi dolari sa coneli și izina sa artașelul sau bazră bidan. Vor copit mai sa vaci robalan smaurita sau de samit ales ianuar augustoși. Huti miliard rva sau urmuți de ati milioni dolari și adgina rați sa care eu sa vaci robrunuiz urmuți de ertim telir va miată de procentia. Sakartvelos gavlit electroenergiis tranziti gaizarda mimdinare tselis 7 tveshi sakartvelodan electroenergiis tranzitva miliard 530 milioni kilovatsati sheadgina. 2023 tselis ianuar-ivlisshi tranzitis udidesi motsuloba Azerbaijanidan Turkhetshi tranzitze modis. Sakartvelos gavlit Azerbaijanidan Turkhetshi miliard 19 milioni kilovatsati electroenergiis gadatsema ganxortsielda. 194.47 miasedi milioni kilovatsatis motsulobis tranziti iqo Rusetidan Turkhetshi kholo Somkhetidan Turkăci, asormuți da otrim teli și uidim iată din milioni kilovatsatis. Ca să uiți lis șesa bamis period și sakartvelos gavlit mezobel saham tipovs, erti miliard, ormuți da erti milioni kilovatsati mieto da danu, otrmuți da huti procentit, naglebi orita sud de samiz lis și uit tvestan și darebit. La ce hăba export, ian mariblis și jam și miliard, asormuți milioni kilovatsatis moțulobis, electroenergia gari da cu anam sakartvelos dan Turkăci, schras, samuți da tutmati milion, otrmuți da tertmetietasi kilovatsatis moțulobis, electroenergia exportul regulat sunt clienții exportis 85% și adgens. Auditorul companiei Bistwis Pinasuri Gamjurvalo Bisvalde Bulebis Gapartoeba Igegmeba Sakanom de Blotsuleba Bisinicireba Sashemot Gomo Sesia Zemohteba Romis Mihedutats Auditorul companiei Bisgamjurvalo Bis Angarișe Bis Ardgenis Valde Buleba Eknebat Bugatruli Ahrit Swiss Angarișke Biseda Auditis Shesaheb Kanonșit Suleba Bitualis Nebs Sectoris Zedam Hedolobis Samsahuris Organizațiul Samart Lebrivi Pormis Sulebas de Sajaro Samartlis Iuridiul Pirat Chamuk Alibebas Amatan Mizan Shetoni Ladik Namichneul Canum de blobit dat gindes auditorul tu auditorului firme bistuis, acărzalului ara auditorului servise bisia, da aseve, ricșem tuhăpși nebadartului ara auditorului, mom sahură bișe sahep informația. Regulații sa agnișnului muhlebi aseve șeheba iset mnișnulman sahit hăps rogorița auditorului firme bistuis gamjurvalobis angarșis ardgenis valde bulebis cemogeba, ra ițhleba auditorului companie bistuis dar ramtenat gamartla bugatului agrițhuis cutrit tațrebulma reformam, dar ațhlebebis aci Ceruba gamoicota am kithubs dav soft transfer martanertat bata shurghaya auditoruli kompaniya Grand Thorntonis Sakartvelos vice martveli partneri kustomrobs gadatsemashi mogesalmebit bata zalyan didi matloba rom kustomrobt studiashi bata chven khudebit ai am aso tvkat kanon proekts chamonatvalshi romelits parlamentis webgvardzia atvirtuli da is mokhta sashemodgomo sesiaze gansakhivol kanon proektebs choris tken ramdenad itsdobt am kanon proekt jeres dokumenti khelmis domi mediistvis ar aris diah sheizleva itkvas ro anonsia diah ra itskhleba dziritadat auditoruli firmebistvis ra tipis informatsiis tsardgenis valdebuleba eknebat mat ukve tu shegvizlia dges am etapistvis amaze saubari diah tvin akhsenit as tvkat reformis natsili es reformis natsili mogxeniba daiqo 2014 cels asotsirebis khelshikulebis cilshi 2016 წელს იქნა მიღებული ეს კანონი 2017-დან უკვე ჩაეშვა. ეხლა ჩვენ ვართ იმ ეტაპზე, რომ ეს რეფორმა, ასე ვთქვათ, ჩარჩო, მიმართულება აქვს და პრინციპში ერთი, ასე ვთქვათ, ნაკლოვანება რაც შეიძლება იყოს, არის ის, რომ ეს ტალღა რეფორმი ცოტა დაგვიანდა, იმიტომ რომ შეიძლება დამსაკითხების დაწყება უფრო ადრე 2020 წელს მაგალითად ან 2021-ში, თუმცა კარგი არის, რომ ეხლა სტრატეგიის დოკუმენტში ჩავიხედავ ჩვენ სამსახურის, ზედამხედველობის სამსახურის, ის გამოჩნდება, რომ არის მნიშვნელოვანი საკითხები, რომლის, ასე ვთქვათ, რეფორმის შემდეგი ტალღის ეტაპზე აპირებს, რომ გაატაროს. აქედან გამომდინარე, ეგრეთ წოდებული ეს ანონსის ნაწილი, ის კანონპროექტი, რომელიც უნდა იყოს ალბათ ერთ-ერთში
იმ საჯარო სივრცეებიდან რომელიც ჩვენ გვაქვს და თქვა დახურულ კარს მიღარაც საუბრები მიმდინარეობს, უნდა იყოს ის სტრატეგიის მიზნები, რომელიც სამსახურსა გამოქვეყნებული. დებატ ამ სტრატეგიის მიზნებზე აუცილებლად კითხავ, დღეს რაც ვიცით მედიისთვის, მათ შორის რაც არის ხელმისაწვდომი ინფორმაცია, დღეს აუდიტორულ ფირმებს აქტუალდებულება რომ წარადგინონ როგორც ყოველწლიური ფინანსური შედეგები, ასევე დამსაქმებლების შესახებ ინფორმაცია და ასევე მათი სადამფუძნებლო კომპანიების შესახებ ინფორმაცია. აი ამ სტრატეგიის ფარგლებში თუ შეგვიძლია ვთქვა, აი დამატებით კიდევ რა ინფორმაციის წარდგენის ვალდებულებაზია საუბარი, ანუ რა ანგარიშგების გამოქვეყნება მოუწევს დამატებით ამ კომპანიებს ამომავლოდ. თვითონ ასე ვთქვათ, სერვისის ნაწილი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ავტორული სერვისი, ავტორული კომპანია მხოლოდ ამ მხოლოდ ამ სერვისს არ აკეთებს. ანუ არის სხვა მიმართულებები, მაყურებლის როგასაგები იყოს პირობითად ბუღალტრული ტიპის მომსახურება, შეიძლება იყოს ბიზნეს კონსალტინგი, შეიძლება იყოს იურიდიული მომსახურება, სხვადასხვა ბიზნეს ტრანზაქციებთან დაკავშირებული მომსახურება. თუმცა ამ ეტაპამდე, ასე ვთქვათ, აქცენტი რეგულირების კუთხით, საქმიანობის კუთხით, ხარისხის კუთხით, განვითარების კუთხით, სტანდარტების შემოღების კუთხით, მათ შორის საერთაშორისო სტანდარტების შემოღების კუთხით, პრიორიტეტი იყო ეგრეთ წოდებული ავტორული მომსახურება, რომელშიც შედის მარწმუნებელი და შეიძლება იყოს არამარწმუნებელი მომსახურებაც. ის ანგარიშგება, რომელსაც ავტორული კომპანიები აქვეყნებენ, სავალდებულო არის გამოქვეყნდეს 1 აპრილამდე, თუმცა მოიცავს მხოლოდ და მხოლოდ იმ ტიპის ინფორმაციას, რომელიც შედის ავტორულ მომსახურებაში და შესაბამისად შეიძლება იყოს მარწმუნებელი და არამარწმუნებელი. სხვა ინფორმაციები უფრო მოგვიანებით ქვეყნდება იმ კატეგორიების კომპანიების ჭრილში და კატეგორიებიც არსებობს, ხო, ეგრეთ წოდებული პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე კატეგორიის საწარმოები. ახლა ჩვენი ვარაუდით ეს, ასე ვთქვათ, მხოლოდ და მხოლოდ გამჭვირვალობის ნაწილი არ უნდა გავიგოთ ისე, რომ აქ რაღაცა ფინანსური ინფორმაცია იმალება, ან არ უნდა გავიგოთ ისე, რომ რაღაცა ინფორმაციას არ ვამშავნებთ, ან ასე შემდეგ. ანუ გამჭვირვალობის ნაწილი გულისხმობს არა მხოლოდ და კლასიკურად გამჭვირვალობას, არამედ აქ არის ხარისხობრივად გამართულობა, ასე ვთქვათ, სტანდარტების უამრავი თემა არის, პროფესიული მომსახურების სტანდარტის შემოღება, ეთიკის კოდექსის დანერგვა, ხარისხის კონტროლის მექანიზმების განვითარება. ანუ ეს გულისხმობს როგორც პროფესიულს, დასაც მათ შორის აუდიტორების. ეს ზოგადად არის, ასე ვთქვათ, სფეროს, ანუ ამ დარგობრივი მიმართულების განვითარება, აუდიტის მიმართულების განვითარება. მოგეხსენებათ, რომ ასე ვთქვათ, ნაწილობრივ, როგორც ვახსენე, კვაზი დონეზე შეგვიძლია შევაფასოთ, თუ ავტორული მომსახურება არის, ასე ვთქვათ, აუდიტი პროფესია ზოგადად არის ლიცენზირებადი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეული ადამიანი, ვინც არის ამ პროფესიაში, მას ჭირდება შესაბამისი სერტიფიცირება. და სერტიფიცირება არ არის ისეთი დონის, რომ მაგალითად თქვენ ახლა მიიღოთ სერტიფიცირება განახორციელო და შემდგომ უკვე მთელი ცხოვრება იქნებით აუდიტორი. ეს გულისხმობს გარკვეულწილად განგრძობითი ტიპის სწავლებას და გარკვეული მოთხოვნების დაკმაყოფილებას თქვენი პროფესიული ცხოვრების მანძილზე. აქედან გამომდინარე, პირობითად თუ გინდა თქვენ გახდეთ ტაქსიზღოლი, ტაქსიზღოლი ვიცით, რომ ბიუროკრატია არის შემოღებული, შესაბამის ლიცენზირება საჭიროებს. იგივე თუ გინდა თუ გახდეთ ექიმი, შესაბამისი განათლების მიღების შემდგომ არის რაღაცა სტანდარტები და საკმაყოფილებელი, რომ თქვენ ესეთი სტატუსი ქონდეთ. იგივე, ასე ვთქვათ, მოვლენების განვითარებას ვადევნებთ ჩვენ თვალყურს, რომ ეს პროფესია თავიდან ბოლომდე იყოს რაღაც გარკვეულ მკაცრ სტანდარტებში მოქცეული, რომელსაც ექნება ხარისხის ნაწილი, რომელსაც ექნება ძალიან მკაცრი ჩარჩო და მოქმედების არეალი. კი ბატონო, რამდენად აკმაყოფილებენ აი ამ საერთაშორისო სტანდარტებს ის აუდიტორული ფირმები, რომლებიც ოპერირებენ საქართველოში? მათ შორის აი ამ ცვლილებების განმარტებით ბარათშიც იყო მოყვანილი, რომ აი რეფორმის შემდგომი დახვეწა სწორედ ევროკავშირთან ასოცირების დღის წესრიგიდან მომდინარეა და იმ საერთაშორისო სტანდარტებთან არის სრულად თანხვედრაში, რომელსაც იყენებენ განვითარებული ქვეყნები. აი დღეს ამ კომპანიები, ეს კომპანიები ვინც ოპერირებენ საქართველოში, რამდენად მზადარიან აი ამ ტიპის სტანდარტით ოპერირებისთვის, ან რამდენად იცავენ ისედაც ამ ვალდებულების გარეშე ამ სტანდარტს? დიახ, ეს ჩვენ პროცესი არის, ანუ ხარისხობრივად გაზომოვადი არის, ანუ განვითარების ეტაპი არის. თუ რაღაცა თამასა იქნება რადიკალურად ძალიან დიდი, შეიძლება ამ თამასის დაკმაყოფილებაში ყველა არ აღმოჩნდეს, მაგრამ როგორც აღნიშნე, ჩვენ რეფორმის ტალღა უკვე გადავიარეთ ეს ეტაპი და საკმაოდ გამოცდილება დავაგროვეთ, არა მხოლოდ ვთქვათ ავტორულმა კომპანიებმა, არამედ ვინც ყველა სტეიკჰოლდერი არის. სტეიკჰოლდერები ვინ არიან? მათ შორის ზედამხედველობის სამსახური, ანუ გულისხმობს ფინანსთა სამინისტროს შემოვალ ქვეუწყებას. სტეიკჰოლდერი არის პროფესიული მომსახურების გამწევი ორგანიზაციები, როგორც ვარ ჩვენ, ავტორული კომპანიები, საკონსტატაციო კომპანიები. სტეიკჰოლდერები არიან ბიზნესები, ანუ ვის, ასე ვთქვათ, აუდირებას ჩვენ ვახდენთ, ან ვისთვისაც სერვისის გაწევას ვახდენთ, და საბოლოო, ასე ვთქვათ, სტეიკჰოლდერი ამ ყველაფრის არის ინფორმაციის მომხმარებლები, ანუ ვისთანაც უნდა მივიდეს ეს ყველაფერი. სამსახურის იდეაც ეს არის, რომ მან, ასე ვთქვათ, ინფორმაციის გამჭვირვალობა იყოს
იყოს მაღალი დონის, ხარისხი იყოს შესაბამისი, დროული იყოს ინფორმაციის მიწობა და სანდოობა იყოს ძალიან კარგი. ეს ეხმარება ინვესტორებს, ეს ეხმარება პოტენციურად პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს, მათ შორის ეს ეხმარება საბანკო ინსტიტუტებს ხესხისგაცემის ნაწილში, ეს ეხმარება მათ შორის თანამშრომლებს საკუთარი კომპანიის ფინანსურ ინფორმაციას გაეცნონ. ანუ არიან აქ პირდაპირ დაინტერესებული ხალხი, არის ირიბა დაინტერესებული ხალხი და არის ზოგადად სახელმწიფო, რაც საბოლოო ჯამში, ასე ვთქვათ, ეკონომიკის მდგრადობის კუთხით ინფორმაციის სანდოობას, საიმედოობას და ხარისხს ზრდის. Ზედამხედველი ახსენეთ და უცებად მინდა კითხოთ აი ამ ცვლილებებში და რასაც შემდგომ კანონ პროექტი უფრო დეტალურად განსაზღვრავს, ალბათ აქ საუბარია, რომ ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის სამსახური უნდა გადაკეთდეს საჯარო სამართლის იურიდიულ პირად. ანუ ამას რა მნიშვნელობა აქვს ამ ტიპის ცვლილებას? ანუ აქ რა ტიპის გადაწყობაზეა საუბარი და დღეს თუ ეს სტატუსი არ აქვს ზედამხედველს, რას უშლის ხელს ეს? ხო, რას უშლის? ანუ პრაქტიკულად de facto, ანუ არაფერს არ შეცვლის, de iure ნაწილი არის ესეთი, რომ თვითონაც თავიდანვე როდესაც ჩამოყალიბდა ეს ინსტიტუტი, აუცილებელი იყო, რომ მას ჰქონოდა ფორმა. თავიდანვე არასწორი. ანუ თუ ფორმა არასწორია, შეიძლება შინაარსის ფლოტ კარგად ვერ გაატარო. Თემა არის, რომ თვითონ ახლა სამართლებრივი ფორმებში წარმოვიდგინო სახელმწიფო იურიდიული პირი არის და მას აქ წარმომადგენლობითი, ასე ვთქვათ, ორგანოები, სამინისტროების სახით და შემდგომ არის ქვე სხვადასხვა პოლისების გამტარი უწყებები, როგორც არის მაგალითად შემოსავლების სამსახური, ხო? ისიც საჯარო სამართლის იურიდიული პირი, როგორც არის საჯარო რეესტრი. Საჯარო სამართლის იურიდიული პირი არის. Ანუ აქ უბრალოდ საუბარი არის იმაზე, რომ დამოუკიდებლობა ამ უწყების უფრო გაიზარდოს. ეხლა არის ფინანსთა სამინისტროს შემავალი ქვე უწყება და ფინანსების მოძიების კუთხით, მათ შორის ფინანსების განკარგვის კუთხით, იმ საქმიანობის ნაწილში, რომელსაც ის ახორციელებს, დამოუკიდებლად და ბიუროკრატიის, ასე ვთქვათ, ნაკლები ჩარევების გარეშე შეეძლოს ასრულება. ანუ საბოლოო ძირითადად შინაარსობრივად ამით არაფერი არის, უბრალოდ სწორად, ასე ვთქვათ, დე იურე უბრუნდება იმ ფორმას, რომელიც თავიდანვე უნდა ყოფილიყო. ეს არ არის დამოუკიდებლობის ის ხარისხი. ეს 100%-ით დაფინანსებული არის ფინანსთა სამინისტროდან, ანუ დამოუკიდებლად სახსრებს ახლა მოიძიებს, თუმცა სხვა უწყებებიდან მოდის ეს სახსრები, ანუ რამდენიმე რგოლი უნდა გაიაროს. მომავალში მას ექნება პირდაპირი კავშირები დაამყაროს ისეთ დონორებთან, როგორიც არის მსოფლიო ბანკი, რომელიც ახლაც აქტიურად არის ჩართული სხვადასხვა პროექტებში და სხვადასხვა IDSI ორგანოებში. კი ბატონო, დამოუკიდებლობის ხარისხზე რადგან საუბრობთ, არის ასევე კიდევ ერთი ჩანაწერი აი ამ ცვლილებების პროექტთან დაკავშირებით, რომ აი რეგულაციით გათვალისწინებული მარეგულირებელი ნორმების საქართველოს კანონმდებლობაში გადმოტანა ხელს შეუწყობს რეფორმას, აუდიტორების მხრიდან დაცული იქნას დამოუკიდებლობა საზოგადოებრივი დაინტერესებული პირებისთვის. ანუ ეს რა ნიშნავს? დღეს აქ დამოუკიდებლობის ხარისხი არ არის იმ დონეზე, სადაც უნდა იყოს. ეს საინტერესო თემა არის, ამ დამოუკიდებლობის ხარის გააჩნია გავლენები, ანუ ხარისხობრივად იზომება, პროცენტულად რო გავზომოთ. შესაბამისად, ეხლა რა თქმა უნდა დამოუკიდებლობის ხარისხი არის უბრალოდ ჩვენი მოლოდინი არის და ინტერვენცია ეხლა, რომელიც ხორციელდება, რო თქვა, ის სტანდარტები გადმოიღო და უფრო გავლენები გავზარდოთ, ეს დამოუკიდებლობის ხარისხი იყოს მეტად გაზრდილი. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა არ შეგვიძლია იმის თქვა, რომ ახლა არის დამოუკიდებლობის ხარისხი. უბრალოდ ერთ-ერთი მომენტი არის, რომ ამ სტანდარტების შემოღებით, საერთოდ დანარგვებით, თამაშის წესები იგივე აუტორულ კომპანიებთან ერთმანეთში უფრო დაიხვეწება და შესაბამისად უფრო სამართლიანიც გახდება, ვიდრე დღეს არის. და ეს რა თქმა უნდა ისეთი კომპანიების, როგორი ჩვენ ვართ, ისე კომპანიები, როგორი ჩვენი კოლეგები არიან, დარწმუნებული ვარ, რომ სიახლეების დანერგვა, ინოვაციური პროექტების განხორციელება, რომელიც ამ სტრატეგიის დოკუმენტში არის, მათ შორის ანგარიშგების გაციფრულების ნაწილი, რომელიც რა თქმა უნდა დაეხმარება ბიზნესს და კარგი იქნება საბოლოოდ მოხმარებლებისათვის, ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი. კი ბატონო, როცა უკვე კანონ პროექტი გვექნება, მათ შორის აიტვირთება პარლამენტის ვებგვერდზე, მე უფრო დეტალებში შეგვიძლია ასევე შესვლა. ბატ, ასევე მინდა კითხათ, როცა ფინანსურ გამჭვირვალობაზე და ანგარიშგებებზე საუბრობთ, ჩვენ ვიცით, რომ მედიისთვის მათ შორის არის მიხელ მისაწვდომი რეპორტალ G-ზე ძალიან ბევრი კომპანიის ფინანსური ანგარიშგება, თუმცა არიან ისეთი კომპანიები, რომლებიც არ აქვეყნებენ მათ, ასე ვთქვათ, ფინანსურ მაჩვენებლებს. ანუ რა არის ამის მიზეზი? პირველ რიგში ეს მინდა რომ გკითხოთ და რა გვჭირდება იმისთვის, რომ ეს ხარისხი იყოს უფრო მაღალი ანგარიშგებების გამოყენების? ხო, თვითონ ამ შემთხვევაში სამსახურის საქმიანობის ნაწილი, თვითონ კანონ პროექტში ჩავიხედოთ, ამ ზოგადი მიზანი არის ის, რომ კაპიტალის ბაზარი განვითარდეს და ბიზნესებს ჰქონდეს მეტი შესაძლებლობა ფინანსებზე წვდომის. რატომ? იმიტომ რომ შესაძლოა თქვენ აღრიცხვიანობის ნაწილი მოწესრიგებული არ გაქვთ, გამჭირვალე არ არის, ასე ვთქვათ, ფინანსური ანგარიშის პროცესი იწელება. შესაბამისად, ერთ-ერთი კარგი თემა არის ის, რომ აი ეს ნაწილი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს ფულზე, ანუ ქეშფლოუზე ხელმისაწვდომობას მეტად გაზრდის. და შეიძლება თვითონ ამ საკითხს, მნიშვნელოვანი საკითხი არის, თემა მდგომარეობს იმაში, რომ
categoriebis mihel calibrația როგორც მოხდა კომპანიების გვაქვს პირველი კატეგორიის მეორე კატეგორიის მესამე ხარისხობრივად პირველი ყველაზე დიდი კომპანია არის მათ შორის SDP სტატუსის მქონე კომპანიები მათი რაოდენობა საქართველოს ძალიან დიდი არ არის ანუ ეკონომიკაზე რა დიდ გავლენას ახდენს დაახლოებით ჩვენ საუბრობთ ყველაზე მაქსიმუმ ეს არის 200 კომპანია ამ 200 კომპანიიდან სტატისტიკას ბოლოს როგორც გავიცანი დაახლოებით 93-94% მათ შორის ეს ანგარიშები არის გამოქვეყნებული შესაბამისად არის ის მცირე ნაწილი ის საზოგადოება რომელიც ჩვენ უნდა დავარწმუნოთ რა სარგებელს მიიღებს ამ ინფორმაციის გამოქვეყნებით. ანუ ერთი არის, რა ვთქვათ, ბიუროკრატია გაზარდო ვალდებულებების კუთხით, ანუ ეს ჯარიმები, რომელიც არის ინფორმაციის გამოქვეყნება, რა ვთქვათ, გაზარდო. პირველ ჯერზე თვალწინები არის 5000 ლარი, ან 10000 ლარი, შემდგომ ორმაგდება ეს თანხა, იქ ჩერდება. შეიძლება, რა ვთქვათ, გაორმაგდეს, გასამაგდეს, თუმცა ეს არასწორი ნაბიჯი იქნება, მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ ინფორმაციის ღიაობა არ ნიშნავს იმას, რომ რაც ასე ვთქვათ, ჭყალებში დაკოლებები იყო თავიდან, რომ კონკურენტები არასწორად გამოიყენებენ. ბაზარი ღია არის, თამაში წესები არის გამჭირვალე. შესაბამისად, ამ ინფორმაციის გამოქვეყნება პირიქით ნებისმიერ მომხმარებელს დაეხმარება, მათ შორის თვითონ კონკურენციის ზრდის კუთხით და ის შესაბამისად კონკურენტს რო უფრო მეტი ნაბიჯები გადადგეს. კი ბატონო. ბატონო, მადლობა გიხდი, რომ გაცილებით მეტი ინფორმაცია გაგვიზიარე ამ თემასთან დაკავშირებით. მიმშვიდობები ბატა შურღაიას, ის გრანდ თორნთონის საქართველოს ვიცე-მმართველი პარტნიორია. საქმის კურსი კი ამით არის დასრულებული, მე 17 საათზე და 40 წუთამდე გემშვიდობებით დროებით.